სასამართლოს კიდევ ერთი გადაწყვეტილება ყოფილი საჯარო მოხელის სასარგებლოდ. ამჯერად სამსახურში აღდგენას ხელვაჩაურის გამგეობის ყოფილი თანამშრომელი გულნაზ ღლონტი ელოდება. აღასრულებს თუ არა ნადიმ ვარშანიძე მოსამართლე ჯუმბერ ბეჟანიძის განაჩენს, ამ ეტაპზე უცნობია. გამგეობა შესაბამისი დოკუმენტი ჯერ არ მიუღია. გულნაზ ღლონტის მსგავსად სამსახურში აღდგენას ამ დრომდე ელოდება ბათუმის მუნიციპალური აიპების 6 თანამშრომელი. გულნაზ ღლონტმა სასამართლო დავა ხელვაჩაურის გამგეობასთან მოიგო და იგი სამსახურში აღდგენის მოლოდინშია. ყოფილი საჯარო მოხელის შეფასებით სამსახურიდან უკანონოდ დაითხოვეს, რადგან კონკურსის გამოცხადებისას დეკრეტულ შვებულებაში იმყოფებოდა. როცა გავიკითხე, რომ ფიზიკურად არ შემიძლია და მე არა ვარ სათანადოდ მომზადებული, მითხეს, რომ ყველა შემთხვევაში უნდა გახვედოთ, იმიტომ რომ ხარ დროებით მოვალეობის შემსრულებელი და სხვა გამოსავალი არ მქონდა, მე მომზადებული გავედი. რაღაც იყოლოდ, რომ გაუთვალისწინებლად მოხდა ინსტინქტურად, ქმედება ინსტინქტური თუ არ არის და მე არ ფიქრობ, რომ ის იყო პოლიტიკური ნიშნით. ვიდრე გულნაზ ღლონტი კონკურსში მონაწილეობას მიიღებდა, ის ქმედით უუნარო იყო. შესაბამისად მისი გამოცდაზე ჩაჭრა მოსალოდნელიც იყო, ამბობს ადვოკატი დავით ანანიძე. ამ პერიოდში ის იყო შრომის უნარ შეზღუდული. ფაქტიურად, როგორც სავადმყოფო ფურცელზე, ასე ითვლება უკვე დეკრეტულ შემოლებაში მყოფი პიროვნება. კონკურსზე იძულებით მიაღებინეს მონაწილეობა გულოღლონს, უთხრეს, რომ დაკარგავდა სამსახურს, თუ ის არ გავიდოდა. სამართლომ მიიღო სამართლიანი გადაწყვეტილება. წელს ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობა სასამართლო დავა ორმა ყოფილმა თანამშრომელმა მოუგო. ოპოზიციის შეფასებით დასაქმებულების პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან დათხოვნა გრძელდება, რითაც მიშა ბოლქვაძის თქმით, ბიუჯეტიდან ათასობით ლარი არამიზნობრივად იხარჯება. სამართლობრივი დავა ვინც გააგრძელა ყოფილმა თანამშრომლებმა, ყველა გამარჯვებული ჩება მუნიციპალიტეტთან. იმიტომ რომ უკანონოდ მოხდა აი ამ ადამიანების გათავისუფლება. პირველი მათი მიდგომა იყო ის, რომ თავიანთი ქართული ოცნების აქტივისტები დაესაქმებინათ და ესე გამოცდილი თანამშრომლები გაეშვათ სახლში. სასამართლოს გადაწყვეტილება მოპასუხე მხარეს ჯერ არ ჩაბარებია. შესაბამისად გაასაჩურებს თუ არა უწყება მოსამართლის განჩინებას უცნობია. გამოცხადა მის ვაკანსიაზე, მის ადგილზე კონკურსი, თვითონ ვერ გაიარა, ანუ ვერ დააკმაყოფილა ის მოთხოვნები, ჩვენ რა მოთხოვნებსაც ვითვალისწინებთ. და შესაბამისად დეკრეტულ შეულებაში იმყოფებოდა და არ იყო მზად გამოცხადების. დეკრეტულ შეულებაში ყოფნის პერიოდში არ გარაძლებს კანონმდებლობა ამის შანაც, ის რომ ყოფილიყო, ვთქვათ, მუდმივ შტატზე რომ ყოფილიყო, ჩვენ არ გვექნებოდა არც სამართლებრივი გადასამართლებრივი ნორმა იმისა, რომ ჩვენ ამაღნიშნულ თანამდებობაზე ჩაგვეტარებინა ატესტაცია. ღლონტი ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგებლის წარმომადგენლის პოზიციაზე სოფელ განთიადში 2013 წლიდან მუშაობდა. მისი მოთხოვნა მხოლოდ სამსახურში აღდგენა, ის ნაცდურის ანაზღაურებაზე უარს ამბობს.